ჯერკიდე გასულ წელს ვაფრთხილებდი საკრებულოს უმრავლესობას, რომ არ შეიძლებოდა ამ ტიპის ნაგებობის აშენება ბათუმში და მithumetes იქ ჭაჭის ჩამოსვლა. ეს არის ფაქტიურად მუსლიმი მრევლის ფაქის ნობებზე თამაში და იწვევს დაძაბულობას. მე მქონდა შეხვედრა აჭარის მუფტთან, რომელმაც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება გამოხატა იმასთან დაკავშირებით. ან ამ მეჩეთის ფორმა შეცვალეთ, ან ჭაჭას ნუასხამთ იქაო, იმიტომ რომ ეს ყოველდღე შეუთავსებელი არის. ეს ჭაჭის კოშკი არისო ბათუმელების, ასე ვთქვათ, შეკვეთა და ვის მოუვიდა თავში აი ასეთი ნაგებობის აშენება ქალაქ ბათუმში, რომელიც 1,000,000 დაუჭდა ბიუჯეტს, ყოველდღე წარმოუდგენელია. ეხლა უკვე ძალიან სხვა ასპექტს ღებულობს ეს ნაგებობა თავისი შინაარსით, სადაც ჭაჭის ჩამოსვლა მიმდინარეობს და ვის ჭირდება ეს ჭაჭის ჩამოსვლა, ან რა ტურიზმზე არის გადგმული, წარმოუდგენელი არის, მოკლედ დაძაბულობა არის აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად უნდა გადაიჭრას. ახალი ბულვარის ტერიტორიაზე დაგეგმილია პირობიანი აუქციონის გამოცხადება საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტის მშენებლობის პირობით, კერძო კაფე-ბარის მოწყობის პირობით, რაც შეეხება რის რესტორანი რივიერას მიმდებარედ, მაგ დაგეგმილია საგამოფენო დარბაზის მშენებლობა, ხოლო მამიავარ შენის ქუჩა ნომერ 130-ში ავტოსკოლის მშენებლობის პირობით პირობიანი აუქციონის გამოცხადება. სწორი ძირითადად გამოიწვია ქართული ოსმების ხარდაჭერების მხრიდან განცხადების გაკეთება, რომ ადამიანებს, რომლებიც ძირითადად ნაწილის პრინციპში არიან სოციალურად დაუცველები და ცხოვრობენ ფარჩში, რომელსაც ვეუკანონებთ, ჩვენ გამოსავალ ვინახეთ ჩვენ ბინეა რომ გადავწევთ აჭარის თავებას, იმიტომ რომ სიმბოლურ ფასად მიხილოს ამ ადამიანებს ეს ბინები, სადაც ისინი დიდი ხანია ცხოვრობენ.